გასა უნდა ვენდოთ. ადამიანის სიტყვაც არ უნდა ვენდოთ. უნდა გამოვიჩინოთ სიფხიზნე და გამოვიცნოთ მტერია იქ ჩვენი უპირველესი ამოცანა დღეს ეს. ალლა ალლა საქმე არ გახლავთ ბატონებო. მტრის გამოცნობას ის საძინელებს, რომ ყოველ სამ კაცში ოთხი მტერია. დიახ, ნუ გიგვერთ. ერთი მტერი ერთ მოყვარეს აღემატება რაოდენობით, ეს ყოველთვის ასე იყო, ასეა დღესაც. ძნელია თვალთმაქცი და მელაკუდა მტრის გამოცნობა, მაგრამ ეს აუცილებელია. ბატონებო! სამშობლო! საფრთხეშია! და ერთ მუსტად საკრული ჩვენი ხალხი იქცა ძიმჩინულ კეთლად, რომლის გადალახვა მტრისათვის დაუცილებელი იქნება. რადგან ჩინური კედელი მახსენე, ერთი ჩინური სიბრძნეც მინდა მოგახსენო. კონფუცი ამბობდა: ძნელია დაიჭირო კატა ბნელ ოთახში, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც იგი იქ არ იმყოფება. რასაკვირველია, ძალზე ძნელი ამოცანა დგას ჩვენს წინაშე, მაგრამ ჩვენთვის დაუძლეველი არაფერია. ჩვენ მინდობთ. ჩვენ დავიჭერთ კატას ბნელ ოთახში. მაშინაც კი, როდესაც იგი იქ არ იქნება.